Ordeși Eurocomisiei scăpătoare bisangari și gamocuândeva șefasteva săcărtolos mier recomandăție bisșesrule baseve Eurocomisia gazcems recomandăția săcărtolom unda miros tuara candidati cărni statusi sabolo gădețvătirile baske europeli lidere pe 15 decembrie smiheben. Săcărtolos imistuș rom condes pozitivuri molodine bi auxalen bie bevre mizeze amistuș. Țoani cu cana u cutle bie scorus reforme bistrises regit. Ჩვენ არ დაგვიწყია 12 რეკომენდაციის მიღების, ასე ვთქვათ, შემდეგ რეფორმირება ჩვენი ქვეყნის, ჩვენ წლები ავახორციელთ რეფორმას, ეს რეფორმები ასახულია შესაძლებამ ჩვენი ასოცირების დღის ესრიგში, ჩვენ ვთხოვთ ჩვენს პარტნიორებს, რომ გაითვალისწინოთ ის რთული მდგომარეობა, რომელშიც ქვეყანა იმყოფება ოკუპაციის ფონზე და ოკუპაციის ფონზე ქვეყანა, როდესაც მსგავსი ტიპის მასშტაბურ საკანონმდებლო ცვლილებებს ახორციელებს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი დიდი სურვილი და ძალისხმევა იმისთვის, რომ მიუახლოვდეთ ევროკავშირს, მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ძალიან მოტივირებული და ასე ვთქვათ, პასუხისგებლები ვართ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალზე. ეს არის ჩვენი ხალხის სურვილი, 90% ჩვენი მოსახლეობის და ჩვენ ეს დიდი მანდატი გვაქვს, გვაძლიერებს იმისთვის, რომ ვიყოთ წარმატებული. ჩვენი ოპონენტები აიბნებ ასე ვთქვათ, თავისივე ნარატივებში და თავისივე იდეებში და ვერაფრით ვერ ეგუებიან იმას, რომ ქვეყანამ შეიძლება მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს არის ქვეყნის დამსახურება, ქვეყანა გულისხმობს ხალხს, ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას და იმას, რასაც ხელისუფლება აკეთებს ევროკავშირში ინტეგრაციისთვის. 2014 წლიდან იცით, რომ ჩვენ არაერთი რეფორმა განვახორციელეთ ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა საქართველოს ტრანსფორმაციაზე, იმისათვის, რომ ევროკავშირთან უფრო თავსებადი იყოს ჩვენი ქვეყანა. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოლოდინები მაინც უფრო პოზიტიურია, კანდიდატის სტატუსს, როგორც ჩანს, ჩვენი ქვეყანა მიიღებს. Ამას განაპირობებს ერთდროულად, როგორც პროფესიონალური შეფასება, ყველა იმ კრიტერიუმის, რომლის მიხედვითაც ჩვენი ქვეყანა, რა თქმა უნდა, იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და მეორეს მხრივ პოლიტიკური ფაქტორიც, რა თქმა უნდა, არის აბსოლუტურად ჩამოყალიბებული და მომზადებული საიმისოდ, რომ ევროპამ მიიღოს ეს გადაწყვეტილება და საქართველოს მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი. შარშან დაშვებული შეცდომა სწორად არის აღქმული ევროპაში და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი აღიქვამს ამ გადაწყვეტილებას შარშანდელ შეცდომად. კი, ოპოზიციაზე აღსრულდა ბიბლიური სიტყვები, რომ არ არის დამალული, რაც არ გაცხადდეს. გაცხადდა ის, რომ ოპოზიცია ებრძოდა კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგოდ. Და ეხლა უკვე ბრიუსელს, ანუ ამ შემთხვევაში განსაჯდელს ეუბნებიან, რომ სად ბოლომდე არ გაწირონ ოპოზიცია და კანდიდატის სტატუსის მოცემის შემთხვევაში რაღაც სათქმელი მაინც დაუტოვონ და საჩხუბარი ოპოზიციას გამომდინარე იქიდან, რომ სხვა შემთხვევაში ისინი აღმოჩნდებიან პოლიტიკურ ჯოჯოხეთში, რასაც ქვია მათი პოლიტიკური კარიერის დასასრული. ის გათვალისწინებით, რომ საზოგადოების მხარდაჭერით ჩვენმა ხელისუფლებამ გაატარა ქვეყანაში ევროპული რეფორმები და დააბრუნა საქართველოში ევროპული პერსპექტივა, რა თქმა უნდა, მოველით, რომ იქნება პოზიტიური შეფასება და ეს შეფასება გახდება კანდიდატის სტატუსის მინიჭების საფუძველი. საქართველო იმსახურებს საქართველოს ევროკავშირის ორმხრივ ინტერესებში გახლავთ, რომ ჩვენმა ქვეყანამ გადადგას კიდევ ერთი არსებითი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროინტეგრაციის გზაზე და რა თქმა უნდა, მაღალი ალბათობით გვაქვს მოლოდინი, რომ სწორედ ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს საშან ივნიში, იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, ის იყო ლიდერი მაშინაც და რჩება დღესაც ლიდერად. Ucrainasan, Moldovastan, Bosnia Herzegovinasan shedarebi kandidat status manicheba ukrainas qolisa ikneboda am usamartlobis aghmokhra. Tumtsa ratkma unda sabolo jamshi gadaqtqdeba Eurokavshirze aris da mis shekhedulebebze chven tseltsad nakhvelis ganmolobashi maksimaluri gavaqetet imistvis rom qela is rekomendatsia romelis ixo zarmadgenili sakartvelos tsinashe gangvekhortsielebina. Shesamisat AES tanamshvelnoba da pozitivuri დინამიკა ჩვენ გვაძლევს იმის იმედს, რომ შეფასებაში იქნება ბევრი პოზიტიური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ჩვენს მიერ განხორციელებულ ნაბიჯებზე და იმედი გვაქვს, რომ დეკემბერში იქნება გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსთან მიჭერვასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ოპოზიციის დამოკიდებულებას და რამდენიმე NGO-ს დამოკიდებულებას, ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ხვდებიან, რომ ისინი საქართველოს ისტორიის
საქართველოს ისტორიის არასწორი ხარეზე მიდგნენ. ამდენი ხნის განმავლობაში ცდილობდნენ ყველანაირად ჩაეშალათ პროცესი. ევროპა ხედავს საქართველოს ხელისუფლების სუპერეროგანტულ, სუპერუპასუხისმგებლო, სუპერრუსული ინტერესების შესაბამის პოლიტიკას, ევროპა ხედავს ქართველი ხალხის მისწრაფებას ევროინტეგრაციისკენ, ქართული პოლიტიკური სპექტრის უდიდესი ნაწილის მზაობას, რომ უახლოესი არჩევნების შემდგომ ორ კვირაშივე ჩვენ ყველა პირობა შევასრულოთ, რაც 12 პუნქტიდან ვერ შესრულდა და რაც კიდევ იქნება. ევროკავშირისთვის იმ ტიპის ხელისუფლება, რომელიც საქართველოშია, ეს ვერ და არ იქნება საიმედო პარტნიორი, ვისთანაც სერიოზულ ძელვადიან თემებზე შეიძლება საუბარი. საქართველოსთანაც იქნება დათქმები. ეს დათქმები საქართველომ უნდა გამოიყენოს, ისე როგორც 12 პუნქტი უნდა გამოგვეყენებინა სერიოზული რეფორმებისთვის, ეროვნული კონსოლიდაციისთვის. ფორმალურად რომ მიუდგენ, ბუნებრივია ჩვენ არ გვეკუთვნის სამშობლოში სტატუსი, იმიტომ რომ 12 პუნქტი არ შევასრულებთ, მაგრამ ვინაიდან ეს არის რაღაც ბიუროკრატიული პროცედურა და ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილების დროს შეიძლება რაღაც პრობლემებზე თვალი დახვეჭო. ამიტომ ერთი მხრივ იმედი მაქვს, რომ სტატუსი მოგვენიჭება, მეორე მხრივ არ დაავიწყდებათ, იმედი მაქვს, რომ არ დაავიწყდება ევროპელებს, რომ ნიშნული რეფორმა ჩატრებული არის და ეს სტატუსი მოგვენიჭებენ ამ სტატუსს. რა თქმა უნდა, სტატუსი ექნება ქვეყანას, ეს იქნება საქართველოს და ევროპელების ერთობლივი დამსახურება. გამიკვირდება თუ ნახევარს მაინც ჩაგუთვლიან კანდიდატის სტატუსის რეკომენდაციებს შესრულებულად. შესაბამისად, ესე ვთქვათ, ჯობია რომ კანდიდატის სტატუსი ქვეყანას ექნება ჩვენი ხალხისა და გეოპოლიტიკური მდგომარეობის დამსახურება. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული გადაწყვეტილება, ფიქრობთ, პოზიტიური იქნება და გვაქვს ჩვენ კანდიდატის სტატუსი შევთავაზოთ, მაგრამ აქ მთავარი შემდეგი საკითხია, რომ პასუხისმგებლობა იღებს თუ არა ხელისუფლება იმაზე, რომ ერთი წელი დაგარგვინა ქვეყანა სამ ნაწილში და მეორე იღებს თუ არა პასუხისმგებლობას იმაზე, რომ რეალურად ჩვენ მაჩანჩალა ვართ უკვე მოლაპარაკებების ნაწილში, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსი ეს ხო ინსტრუმენტი, ეს არ არის საბოლოო მიზანი, საბოლოო მიზანი არის ქვეწარიანების პროცესში ჩართულობა. საქართველოს ევროპული მომავალი იქნება მთავარი თემა საბერძნეთში საპარლამენტო დელეგაციის შეხვედრებზე. ათენში ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის სესია დაიწყო. ასამბლეის ფარგლებში ქართულ მხარეს ორმხრივი შეხვედრები აქვს დაგეგმილი. სესიაზე კი მთავარი თემა დემოკრატიის განვითარება და რუსეთ-უკრაინის ომია. თითოეული მათგანი დელეგატი წარმოადგენს თავის ქვეყნის პარლამენტს, რომელიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ ქვეყნების პარლამენტების მხარდაჭერა იმისთვის, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსზე მივიღოთ. შესაბამისად, თავისთავად ცხადი არის, როდესაც ასეთ პლატფორმაზე გვეძლევა შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ წარუდგინოთ, გავაცნოთ თუ რა მიღწევები გვაქვს და რა გზა გავიარეთ იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსზე მივიღოთ. ცალსახად მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა და კეთილგანწყობა. ევროპის მთავარი სატკივარი ჯერ კიდევ არის უკრაინაში მიმდინარე ომი და მისი გავლენა ევროპაზე და ამ კონტექსში იქნება მსჯელობა ამ ფორმატშიც და რა თქმა უნდა ჩვენც გვაქვს სათქმელი გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა აქვს უკრაინის მიმართ განხორციელებული და ხშირად ხდება ხოლმე ამ მხარდაჭერის რაღაცნაირად უგულებელ ყოფა ჩვენივე ოპონენტების მხრიდან. ვიზიც ასევე გამოვიყენებ ორმხრივი შეხვედრების ის საბერძნეთის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე პარლამენტის შესაბამისი კომიტეტების ხელმძღვანელებთან, რომლებიც ხელმძღვანელობენ საგარეო და ევროპულ კომიტეტებს, და გვექნება უფრო დეტალური განხილვის შესაძლებლობა იმისათვის, რომ ჩვენს კოლეგებს მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, რა გააკეთა საქართველომ ამ ერთი წლის განმავლობაში, რომ 12 რეკომენდაცია შეესრულებინა, ასევე გვექნება განხილვა თუ რამდენად მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასევე ევროკავშირისთვის, დღეს საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება იმისათვის, რომ უკვე ამ ფორმით გავაგრძელოთ ევროკავშირში ინტეგრაცია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ზაფხულში 4-დან 8 ივლისის ფარგლებში საქართველოში იყო ასამბლეის სხდომა, სადაც ჩვენ მივიღეთ ასოცირებული წევრის სტატუსი და რა თქმა უნდა ეს გვაძლევს უფრო მეტ საშუალებას, რათა მოხდეს სხვადასხვა დეკლარაციების, ასევე რეზოლუციების ჩვენი ხრიდან წარდგენა და იმ ინტერესით, რაც ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, როგორც არის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა. პლატფორმის გამოყენება ჩვენ გვაძლევს კარგ საშუალებას, რომ იმ ქვეყნების დაფარვა მოახდინოთ ჩვენი ქვეყნის გაცნობით, სადაც არ გვაქვს ჩვენ
და საკონსულო წარმომადგენლები. საქართველოში ჩატარებული ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში საქართველო გახდა ორგანიზაციის ასოცირებული წევრი. ჩვენ პარტნიორებთან ერთად მჭიდრო კოორდინაციაში ვართ თქვენს ქვეყანასთან, რომლის გაწევრიანება ჩვენს დიდ ოჯახში მისასალმებელი გადაწყვეტილებაა და ეს გადაწყვეტილება დაეხმაროს საქართველოს შესახებ ჩვენს ანალიზს. დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიის თვალსაზრისით. რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით, როგორშიც იმყოფებიან საქართველო, მოლდოვა, უკრაინა, აუცილებელია, რომ ფრანკოფონია უპასუხოს არსებულ გამოწვევებს. ფიქრობ, სასიხარულოა, რომ საქართველო შემოგვიერთდა ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეაზე, რადგან ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა მსოფლიოს გარშემო ყველა ფრანკოფონი პარლამენტისთვის, რომ ერთმანეთთან კოორდინაციაში ვიყოთ. კანადა არის ქვეყანა, რომელიც მჭიდროდ მუშაობს ასამბლეის თითოეულ წევრთან და ნამდვილად კმაყოფილები ვართ, რომ სახელმწიფოები ერთობლივად არიან ჩართულები, როდესაც საქმე მნიშვნელოვან საკითხებს, მათ შორის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს ეხება. ასეც შეკითხვა დამისვით. მიხაილ სააკაშვილის განკარგულებით ნაციონალურმა მოძრაობამ ახალი სახეების ძიება უნდა დაიწყოს მესამე პრეზიდენტი პარტიას ამ მიმართულებით მუშაობისკენ მოუწოდებს. ჩვენი მხრიდან სპეკულირებას და გამოყენებას ადგილი არ ჰქონია მიხეილ სააკაშვილის არც სახელის, არც მისი განცხადებების. სხვა დაუშვათ. ამ შემთხვევაში, ნუ ავიცი, 24 საათი ამ პოსტის ფრიალით იქნებოდა დაკავებული. სუ სხვა мотиваცია გვაქვს ჩვენ. ჩემთვის გასაგებია, რატო ჩამოვარდა ეხა სიებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ყველა ხედავს ეხა, რომ საპარლამენტო სამწუხაროდ წარმომადგენლობა როგორ გამოირჩევა. ფაქტურად უმოქმედოა და პოლიტიკურ ამინც ეხა პარლამენტში როდესაც ვერქნი და დარბაზში შესვლის გეშინია, რომ ელემენტარულად პასუხი გასცე იმ მსგავსობას, რასაც კადრულობს მართველი გუნდი შენს თანაგუნდელებზე ეხა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ამან განაპირობა, რომ ჭირდება ამას ახალი სისხლი. პირველი სტატუსი იყო ძალიან კაფიო და ეხებოდა ყველა იმ ადამიანს, ვინც პარტიაში აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, რომ პარტიას არ ყევს. ყველა იმ ადამიანს, ვისი რიტორიკაც ემთხვევა ქართული ოცნების რიტორიკას ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში. ბოლო სტატუსი შეიძლება გაიგოთ, როგორც კიდევ ერთი მოწოდება მიხეილ სააკაშვილის და როგორც კიდევ ერთი დიცულობა მიხეილ სააკაშვილის, რომ მორჩეს შიდა პარტიული დაპირისპირება. ახალი კადრების მოსვლა ძველების ჩანაცვლებას არ ნიშნავს. მე რომ ამ პარტიაში მოვედი, ახალი კადრი ვიყავი, თუმცა არ ნიშნავს, რომ გიორგი ბარამიძე ჩავანაცვლე. ყველა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ყველა ეს ადამიანი, ვინც გაცხოვრ მოძრაობაში არის, ჩვენ მაშინ ახლება ვისწავლეთ ძველების გამოცდილებაზე და ძველების გამოცდილება დაგვეხმარა იმაში, რომ ყოფილიყავით ძლიერად პოლიტიკაში. ყურება არ დასრულდა ეს რაღაცა გაუთავებელი ისა, რომ არეულობა, გაუგებრობა პარტიაში, ეს იმას ვთქვათ იმისა, რომ გადელი რესურსი მიმართოთ ეგრე ქვეყანას კანდიდატის სტატუსი ზღვარზე ვართ და ამისკენ ვიყოთ კონცენტრირებული, ახალ-ახალ საკურს ვაძლევთ ხელისუფლების პროპაგანდას. ხო, არ ვიცი, საერთოდ არ დასრულდა ეს რაღაცა შიდა გარჩევები და არ არის კაი, არ ეხმარება პროცესს. მიხეილ სააკაშვილი ერთ დღეს გამოდის და ამბობს, რომ არავის არ ენდობა და ყველა, ვინც პოლიტიკაში აქამდე ყოფილა ნაციონალური მოძრაობიდან, უნდა გაიწიონ და გზადაუთმონ უცნობ სახეებს და მეორე დღეს გამოდის და თავისივე ნათქვამს აბსოლუტურად უარყოფს და ამბობს, რომ ნიკამელიას ეს წამს. არ იცის გამოსავალი რა არის, არც ამ პარტიის ბელადმა და არც ამ პარტიამ. და მეორე, რომ ეს ადამიანი თან არცერთ თავის თანაგუნდელს აღარ ენდობა და თან მეორეს მხრივ ხვდება, რომ კაცეშულს არ გაახსენდება. ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, არ გაამართლა ბელადის მავზოლეუმში ხალხთა რაოდენობამ, არ არის კმაყოფილი სააკაშვილი ამით და ეხლა ახალი ინტრიგა შემოაგდო და თქვა, რომ ნაცმოძრაობის დეპუტატები პარლამენტში ვინც ხართ, დაისვენეთ, მომავალ პარლამენტში თქვენ აღარ იქნებითო და ამან გამოიწვი აურზაური კიდევ ერთხელ. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ რადგან მელიას არ დაუჯერეთ და არ გადიხართ პარლამენტიდან, ეხლა მიაღარ მოგახვედრეთ შემდეგ პარლამენტში. ჩვენ ვიცით, რომ უკვე ნაცმოძრაობიდან დეპუტატები სიებს ამზადებენ 2024 წლისთვის და ეძებენ სამსახურს. ეს არის მათ იდეოლოგია, არის ძალადობა, დეზინფორმაცია და ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მოქმედება.
ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნებიან სახეები ნაციონალური მოძრაობის, თუკი მათი არსი იქნება ერთ. ერთ-ერთი რა თქმა უნდა სამწუხაროა, რომ 20 დეპუტატი რომელიც დღეს ყავთ, როგორც ჩანს, უმშევარი ჩება. ტიპიური მაგალითი არის გავლენებით ვაჭრობისა, რასაც ჩვენ ხედავთ ნაციონალურ მოძრაობაში. ამიტომ რა თქმა უნდა ფული და ძალადობა ეს არის უფრო სწორია ნაციონალური მოძრაობის დამახასიათებელი. Ავერსიდან გაქცეული პატიმრების საქმე დღევანდელ პროცესზე წინა სასამართლოს ხდომის თარიღი განიხილეს და ერთ-ერთი პატიმრის ძმას აღკვეთის ღონისძიების სახით გირაო შეუფარდეს. პარალელურად ამავე საქმეზე დაკავებული კიდევ ერთი ბადრაგისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე მიმდინარეობს მსჯელობა. Ის მდგომარეობით, რახან ავთან დილთათარაშვილი გარეთ იქნება და არ გვეყოლება პატიმრობაში, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მაინც კმაყოფილები ვართ დარჩენილი. მე ვიცავ ორ ბრალდებულს, ძმებს ვახტანგ და ავთან დილთათარაშვილებს და ვიცავ მოწმეებს. ეს იყო წინა სასამართლოს ხდომის განსაზღვრის დღე, არც ბრალეულობის საკითხი, არც აღიარება არ ყოფილა, არავითარი შეთანხმება მის პოზიციასთან არ მაქვს, შევარ ხვა დაწესებულებაში ხამ გამესაუბრები ჩამოვყალიბდები, მასაც მიცემს სწორ კვალიფიციურ განმარტებებს გარკვეულ ქმედებებზე. პირმა იცოდა, რომ ჩადენილი იყო ძიმე დანაშაული, ჯარმდებულების გაქცევა და ნაცვლად იმისა, რომ შეეტყობინებინა სამართალდამცავი ორგანოებისთვის, უზრუნველყო ისინი ასაცმლით, საკვებით, ღამის გასათევით და ასევე მობილური ტელეფონით. მე ვარდეთ სასამართლოს, რომ რადებულის მიმართ ყოფილიყო გამოყენებული გირაო 5000 ლარის ოდენობით საპატიმრო უზრუნველყოფით, ასევე მოვითხოვეთ, რომ აკრძალოთ მას საქართველოს სახელმწიფო საზღვრის კვეთა. სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა, კერძოდ შეეფარდა მოთხოვნილი აკვეთის ღონისძიება გირაო საპატიმრო უზრუნველყოფით, თუმცა ნაკლად 5000 ლარის სასამართლომ მიიჩნია, რომ 3000 ლარი უზრუნველყოფდა აკვეთის ღონისძიების გამოყენების მიზნებს. მარიტა მეფარაშვილის გარდაცვალების საქმე სამი წლით პატიმრობა მიესაჯა თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ყოფილ უფროს გიგა გიგაშვილს. გამომტყუნებელი განაჩენი გამოიტანეს მასთან ერთად ბრალდებული ექსპერტის მიმართაც. გიგა გიგაშვილი ცნობილი იქნა დანაშაულით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლის მეორე ნაწილის რატვალისტებული დანაშაული ჩადენისათვის და სარჯელი სახით და ზემოთ განესაზღვრის თავისუფლების სახით და სამი წლის ვარ. გიგა გიგაშვილის სარჯელი მოხდის ვარდაის საქართველოს დაეცვა სამართლის კომიტეტთან. ვახტანგ გონდარიძე ცნობილი იქნა დანაშაულით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლის პირველი ნაწილით. გათვალისწინებული დანაშაული ჩადენისათვის და სარჯელი სახით და ზემოთ განესაზღვრის ეკის 250000 ლარიანი ჯარიმა საჯილად არის უკანონო განაჩენი, ვინაიდან ის დოკუმენტები, რომლის ყალბი დოკუმენტების გამოყენებას ზედავებოდნენ შეფესე Green Service Plus არ არსებობს, არის გაუგონარი უსამართლობა. ჩვენ გვქონდა იმედი, რომ ელემენტარულ სამართლიანობას გამოავლენ და სასამართლოს სამწუხაროდ მან ელემენტარული ტესტიც კი ვერ ჩააბარა სამართლიანი სასამართლოში და ბუნებრივია ყველა სამართლებრივი მექანიზმს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ დარღვეული უფლებები იყოს აღდგენილი. რა თქმა უნდა, განაჩენი არის მკაცრი, ვაპირებთ გასაჩივრებას და რაც შეეხება ვახტანგ გონდარიძეს ნაწილში პირდაპირ ვიტყვი, რომ ის არ ველოდით ასეთ მკაცრ განაჩენს. გონდარიძის ნაწილში შესაძლებელია და აღიარებდა კიდეც, მაგრამ რაც შეეხება შეფესე ექსპერტიზა დიზაინის ნაწილში, განაჩენი არის უკანა. სასამართლო დაიყვნო ჩვენს მიერ მოპოვებულ წარდგენილ და სასამართლოში გამოკვლეულ მტკიცებულებათა ერთობლიობას. ეს იყო, რა თქმა უნდა, მოწმების მიერ მოწოდებული ინფორმაციები, რაც მარჩენებების სახით დააფიქსირეს სასამართლო პროცესზე. ასევე, რა თქმა უნდა, თავარი მტკიცებულება ერთ-ერთი ეს არის საინჟინრო ექსპერტიზის დასკვნა. ერთობლიობაში ადასტურებდნენ თითოეული პირის ბრალოლობას, რაც სასამართლომაც გაიზიარა.
Autistorii spectri sunt conebaușe, sunt șoblebi, da, hurul centris, gahsna, sta terapie, bisaht, genas, moitroven, centri, Ilias Universitet, isce, corbuși, rogantau, sebuli, deșenobis, avariul obidan gamum dinare, septembrie, și da, ehuram, șoblebi, kmit, paușe, bis, psihologie, urida, mentalurim, dgomareoba, ovuldri, urad, uareste, bamat, bahterion, zem, debare, vexis, partis, tat, mubazei, sau brestumca, mola, parakeba, și chartule, biarian, holot, terapeut, evita, biradat, mat, tank, comunicația, araris. Ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვენთან მოხდეს კომუნიკაცია. გასაგებია, რომ თერაპევტებთან აქვთ შეხვედრები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეს, ძალიან დიდი წყვეტა იყო. მესმის, რომ შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, კლინიკის აღჭურვის პროცესი რაღაცა ვადებში, ასე ვთქვათ, გახანძლივდეს, მაგრამ ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მოთხოვნა არის შეხვედრა და კონკრეტული გადაწყვეტილებების მოსმენა. დავთანხმდით იმას, რომ ევექსის კლინიკაში გადასულიყვნენ ეს ბავშვები და și anu ești cu maxos cu șabati dre, da, ori șabati dres, unde șeu cuadroi tu care evexis clinicas. Mas șemdec, ce nu velo debit am șehuedras, magram arena și șehuedra arcea de arebula. Nico tatul așu lidan, rodisat smat ușor masmer, mi contacte timp de sa contacte o informație arga vizia la mantavisi, mi si tanam șomeli mi contacte bat, da, sulari se setim. Ცრუ დაპირებები, რომ აი მომავალ კვირას იქნება ეს შეხვედრა, აი 10 დღის მერე იქნება ეს შეხვედრა, 5 დღის შემდეგ იქნება ეს შეხვედრა და აი ამ დაპირებებში გავიდა თითქმის 2 თვე და ბავშვები არიან ამ მნიშვნელოვანი თერაპიების გარეშე. Israelis თავდაცვის ძალების ინფორმაციით, ქალაქი ღაზა ალყაში უწყების წარმომადგენლების განცხადებით, ქალაქის ალყაში მოქცევით, ანკლავის ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაწილების დამაკავშირებელ გზაზე კონტროლის დამყარება მოხერხდა, რამაც ისრაელს ჰუმანიტარული დერეფნის გახსნის საშუალება მისცა ცახალი ღაზის ჩრდილოეთ ნაწილის მოსახლეობა სამხრეთში ევაკუაციისკენ მოუწოდებს. Ახლა ჩვენ ვიმყოფებით სალაჰ ად-დინის გზაზე ზეითუნის რაიონიდან სამხრეთით. დღეს ჩვენ აქ შევძელით ჰუმანიტარული დერეფნის გახსნა. Კიდევ ერთხელ მოუწოდებ ღაზის ჩრდილოეთ ნაწილის მოსახლეობას გადავიდნენ სამხრეთ ნაწილში, რადგანაც ანკლავის ჩრდილოეთ ნაწილი და ქალაქი ღაზა საომარი მოქმედებების ზონაა. Cecli ar șețqdeba manam sanam zevlebs ar davibrunebt. Veubnebit chvens mtrebs da megobrebs saerto damoiget es tkveni leksikonidan. Chven gavagzelebt brzola sanam ar gavimarchvebt. Sva alternativa ubralo da ar gvaqs. Israelis kitkhobi aqs imis shesakheb tu rogor unda imushaos humanitarulma pauzebma da utsilebeli am kitkhobze pasukhebi miigos. Chven am sagitkhze mushaobt, vtsdilobt shevimushaot humanitaruli pauzebis spetsifika. Humanitarul pauzebs qvela miesalmeba, magram tsetskhlis shetsqvetastan dakavshirebit mosazrebebi ganskhovebulia. Mishnolovania humanitarulma pauzebma da achkharos mzevlebis gatavisuflebis protsesi. Ჩვენი მოვალეობაა შევაჩეროთ სისხლის ხურა ღაზაში, რაც საერთაშორისო საზოგადოების თვალწინ ხდება. თურქეთი არასდროს დატოვებს თავის ძმებს და დებს ღაზაში. ჩვენი ისტორიული პასუხისმგებლობაა გამოვააშკარაოთ ამორალური, არაკეთილსინდისიერი და საზიზღარი ხოცვაჟლეტის მხარდამჭერთა დანაშაულები ღაზაში. 14 ნოემბრიდან თბილისში, ზუგდიდში, ქუთაისსა და რუსთავში ახალაშენებულ კორპუსებში განსახლების მსურველი დევნილი ოჯახების განაცხადების მიღება იწყება. განაცხადების ჩაბარება შესაძლებელია იუსტიციის სახლებში 2024 წლის 1 თებერვლამდე. 2025 წლებში საცხოვრებლით 13,000-მდე დევნილი ოჯახი დაკმაყოფილდება. 14 ნოემბრიდან თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდსა და რუსთავში იწყება განაცხადების მიღება იმდევნილი ოჯახების და რომელსაც აქვს სურვილი, რომ გზელვადიანი განსახლების პროგრამით დაკმაყოფილდნენ. თბილისში განსახლების სურველებს შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ იმ შემთხვევაში, თუ ისინი რეგისტრირებული არიან დედაქალაქში 2013 წლის 1 ივნისამდე, ხოლო სხვა ქალაქებში რეგიონში ცხოვრები ნებისმიერ დევნილ ოჯახს აქვს შესაძლებლობა განაცხადი გააკეთონ. გზელვადიანი განსახლების პროგრამის ფარგლებში 2025 წლამდე 13,000 ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი. Parlamentul ჯანდაცვის comitet კანონმდებლობაში ცვლილებებს განიხილავენ, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ინოვაციურ ფარმაცევტულ პროდუქტ სპეციალური პირობებით მწარმოებელთან ან სავაჭრო ლიცენზიის მფლობელთან პირდაპირ მოლაპარაკებების გზით შეიძენს. Თუ კი ადრე ვაძლევდი შეკვეთას კომპანიებს იმათ შემოქონდათ და შემდეგ მონაწილეობდნენ ტენდერში, ამ შემთხვევაში სახელმწიფო როგორც პირველი პირი
პირველი თანხის გამცემი პირადად ერთვება ამ შესყიდვაში, რას რა თქმა უნდა იაფებს ამ მედიკამენტებს. 200-დან 300 მილიონამდე ლარი დაუზოგა ჩვენს მოსახლეობას თავის ჯიბიდან გადასახდელები და პრაქტიკულად 85%-ზე მეტით გაუიაფთა მედიკამენტები, რაც სახელმწიფოს მისცა საშუალება, რომ ორჯერ მეტი მედიკამენტი შეგვესყიდა ჩვენი მოსახლეობისთვის. Cervantes-ის ინსტიტუტში ესპანელი მკითხველის წინაშე დავით მაღრაძე მეორე პოემის ბარაქიანი მიწის ესპანური თარგმანით წარს და პრეზენტაციაზე ისაუბრეს მაღრაძის შემოქმედებაზე პოეტს Cervantes-ის ინსტიტუტისგან აღიარების მედალი გადაეცა. ბედნიერ დღეს რეალურად ჩვენთვის მე ვფიქრობ ზოგადად ქართული საზოგადოებისთვის რომ ქართული ლექსი დაფასდა ესე და ეს გილდო ეკუთვნის ყველას. Ქართულ საზოგადოებას საქართველოს საელჩოს და ყველა იმ ადამიანს, ვინც გულშემატკივარია ჩვენი და ვინც ქართული ლიტერატურის გულშემატკივარია.